Edison Research-მა პირისპირი ინტერვიუ საფუძველზე რესპონდენტები მთელი საქართველოს მასშტაბით 15-დან 24 ოქტომბრამდე გამოკითხა. როგორია ბოლო მონაცემები? რა იკვეთება კვლევებით? იქნება თუ არა მეორე ტური და ვის აქვს ყველაზე მეტი შანსი გახდეს საქართველოს ბოლო ხალხის მიერ პირდაპირი წესით არჩეული პრეზიდენტი? თამარ ბაღაშვილი გვერდდება ამ თემით პირდაპირ ეთერში. თამარ, გისმენთ. დიახ, Edison Research-ის ბოლო კვლევა საპრეზიდენტო არჩევნებამდე ზუსტად 3 დღით ადრე ამერიკულმა კომპანიამ გამოკითხვა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩაატარა მთელი საქართველოს მასშტაბით, სულ გამოკითხულია 2001 რესპონდენტი 15-დან 24 ოქტომბრის ჩათვლით. რესპონდენტები არიან 18 წელს ზემოთ, ანუ ის ადამიანები, ვისაც აქვს არჩევნებში მონაწილეობის უფლება და შემთხვევითი შერჩევის მეთოდით არიან ისინი გამოკითხულები. კვლევის ცდომილება არის პლუს-მინუს 3%. იმისთვის, რომ ჩვენ მივიღოთ 95%-იანი სანდოობის დონე. ახლა კი რაც შეეხება უშუალოდ მონაცემებს, მას ასე შეკითხვა პირველი. დღეს რომ საპრეზიდენტო არჩევნები ტარდებოდეს, ვის მისცემდით ხმას? აქ არის მოცემული სრული ოდენობა გამოკითხულების ალოკაციის გარეშე და აქ შედეგები ასე გადანაწილდა. გრიგოლ ვაშაძე 23%, სალომე ზურაბიშვილი 21%, დავით ბაქრაძე 10%, შალვა ნათელაშვილი 4%. არ გადაუწყვეტია, ან უარს ამბობს პასუხზე 31%. შემდეგი იგივე შეკითხვა, დღეს რომ საპრეზიდენტო არჩევნები ტარდებოდეს, ვის მისცემდით ხმას, თუმცა აქ არის უკვე ალოკაციით მოცემული შედეგები და აქ მონაცემები ასეთია. გრიგოლ ვაშაძე 31%, სალომე ზურაბიშვილი 28%, დავით ბაქრაძე 14%, შალვა ნათელაშვილი 5%, არ აქვს გადაწყვეტილება მიღებული, ან უარს ამბობს პასუხზე 16%. შემდეგი შეკითხვა არის კვლავაც ანალოგიური, დღეს რომ საპრეზიდენტო არჩევნები ტარდებოდეს, ვის მისცემდით ხმას, თუმცა ეს ფაილი საინტერესოა იმით, რომ აქ არის სრული ალოკაციის შედეგები მოცემული, ანუ შედეგები, რომელიც ყველაზე მეტად ახლოს არის ხოლმე არჩევნების შედეგებთან, ვინაიდან აქ როგორც ხედავთ, არ გადაუწყვეტია, ან უარი პასუხზე არის 0%, ანუ სრული ალოკაციის შედეგები არის, როგორც გითხარით, ყველაზე ახლოს მაჩვენებლებთან და აქ შედეგები ასეთია. გრიგოლ ვაშაძე 37%, სალომე ზურაბიშვილი 32%, დავით ბაქრაძე 16%, შალვა ნათელაშვილი 6% და არ გადაუწყვეტია, ან უარს ამბობს პასუხზე 0%, ვინაიდან კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, რომ შედეგები არის სრული ალოკაციით. შემდეგი შეკითხვა, თუ შეიძლება დააფიქსირეთ თქვენი აზრი ყველა მოცემულ საპრეზიდენტო კანდიდატზე. თქვენი დამოკიდებულება საპრეზიდენტო კანდიდატების მიმართ არის ძალიან დადებითი, მეტნაკლებად დადებითი, მეტნაკლებად უარყოფითი, ან ძალიან უარყოფითი. აქ შედეგები ასე გადანაწილდა. გრიგოლ ვაშაძე ძალიან დადებითი 23%, მეტნაკლებად დადებითი 34%, მეტნაკლებად უარყოფითი 22%, ძალიან უარყოფითი 21%. რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილს, მის მიმართ ძალიან დადებითი დამოკიდებულება აქვს 14%, მეტნაკლებად დადებითი 23%, მეტნაკლებად უარყოფითი 22%, ძალიან უარყოფითი 41%, დავით ბაქრაძე ძალიან დადებითი 14%, მეტნაკლებად დადებითი 43%, მეტნაკლებად უარყოფითი 27% და ძალიან უარყოფითი 16%. კვლავაც იგივე შეკითხვა, დააფიქსირეთ თქვენი აზრი ყველა მოცემულ საპრეზიდენტო კანდიდატზე, თუმცა აქ არის მოცემული იმ გამოკითხულთა პასუხები, ვისაც ჯერ არ აქვს საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული. აქ შედეგები ასეთია. გრიგოლ ვაშაძე დადებითი განწყობა მის მიმართ აქვს 69%, უარყოფითი 31%, სალომე ზურაბიშვილის მიმართ დადებითი განწყობა აქვს 40%, უარყოფითი 60%. დავით ბაქრაძე დადებითი 62% და უარყოფითი 38%. რომელ კანდიდატს არ მისცემდით ხმას არც ერთ შემთხვევაში? ეს არის ერთადერთი სლაიდი, სადაც ლიდერობს სალომე ზურაბიშვილი, ანუ ის ლიდერობს ნეგატიურ განწყობაში და მისი მონაცემი პირველ ადგილზეა ის 33%. გრიგოლ ვაშაძეს აქვს 18%, ზურაბ ჯაფარიძე 14%, დავით ბაქრაძე 11%, არ გადაუწყვეტია, ან უარს ამბობს პასუხზე 29%.
შემდეგი შეკითხვა ასეთია, თქვენი აზრით არის თუ არა მოსალოდნელი არჩევნების მეორე ტური? ეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შეკითხვაა და აქ პასუხები ერთმანეთთან ძალიან ახლოს არის. კი, ფიქრობს და ელოდება არჩევნების მეორე ტურს 37% და ფიქრობს, რომ არ იქნება მეორე ტური 36%, ხოლო არ იცის 27%-მა. შემდეგი შეკითხვა, თქვენი აზრით, რომელ ორ კანდიდატს აქვს შანსი მიიღოს მონაწილეობა არჩევნების მეორე ტურში? სალომე ზურაბიშვილი 51%, გრიგოლ ვაშაძე 47%, დავით ბაქრაძე 23%. თუ მეორე ტურში გავლენ გრიგოლ ვაშაძე და სალომე ზურაბიშვილი, რომელს კანდიდატს დაუჭერთ მხარს? აქ პასუხები ასეთია, გრიგოლ ვაშაძე 44%, სალომე ზურაბიშვილი 29%, არ იცის 27%-მა. თუ მეორე ტურში გავლენ დავით ბაქრაძე და სალომე ზურაბიშვილი, რომელ კანდიდატს დაუჭერთ მხარს? დავით ბაქრაძე 42%, სალომე ზურაბიშვილი 29%, არ იცის 29%-მა. და ბოლო შეკითხვა, თუ კი მეორე ტურში გავლენ გრიგოლ ვაშაძე და დავით ბაქრაძე, რომელ კანდიდატს დაუჭერთ მხარს? აქაც ლიდერობს გრიგოლ ვაშაძე 40%-ით, დავით ბაქრაძეს აქვს 27% და არ იცის 33%-მა. მაშასე ეს არის შედეგები, რომელიც Edison Research-მა საპრეზიდენტო არჩევნებამდე 3 დღით ადრე გამოაქვეყნა. Edison Research-ის ეს კვლევის შედეგები თქვენ სრულად შეგიძლიათ იხილოთ რუსთავიორის ვებგვერდზე. თქვენ ახლა სწორედ კადრში ხედავთ თუ როგორ უნდა მოძებნოთ თქვენთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია. თქვენ შედიხართ რუსთავიორის ვებგვერდზე, ჩარჩოში არჩევნები 2018 და სწორედ იქ არის მოცემული ყველა ინფორმაცია, რაც შეეხება ამ კვლევებს. ჩვენ წარმოგიდგინეთ მხოლოდ მთავარი ნაწილები, რომელიც შეეხებოდა პოლიტიკურ რეიტინგებს, სხვა დამატებითი ინფორმაცია ამ კვლევასთან დაკავშირებით, რაც არის კანონით გათვალისწინებული, თქვენ შეგიძლიათ იხილოთ რუსთავი 2-ის ვებგვერდზე. თამარ ბაღაშვილმა Edison Research-ის კვლევის შედეგები, სოციოლოგიური კვლევის შედეგები გაგვაცნო. რადიკალურად განსხვავებულია ქართული ოცნების მიერ ჩატარებული კვლევა, რომელიც მართლმა პარტიამ დღეს წარადგინა. კვლევა 15 ოქტომბრიდან 21 ოქტომბრამდე პერიოდს მოიცავს და ჩატარებულია საკონსულტაციო ცენტრის ფსიქოპროექტის მიერ. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ქვეყნის მასშტაბით გამოიკითხა 2200 რესპონდენტი. რა მონაცემები აქვს მართველ გუნდს, ამას უკვე ნინო სამყურაშვილი გვეტყვის. ნინო, გისმენთ. დიახ, მართველი გუნდის კვლევის შედეგები არჩევნებამდე 3 დღით ადრე არის რადიკალურად განსხვავებული, როგორც მართლ პარტიაში განმარტავენ. ქართული ოცნების დაკვეთით ფსიქოპროექტმა ჩაატარა კვლევა 15-დან 21 ოქტომბრის ჩათვლით და კვლევის შედეგები ასეთია. ალოკაციის გზით სალომე ზურაბიშვილს აქვს 54%, გრიგოლ ვაშაძეს 18%, დავით ბაქრაძეს 16% და 12% აქვს სხვა კანდიდატებს, როგორც მართლ პარტიაში განმარტავენ, ეს არის პარტიის შიდა კვლევა, თუმცა საზოგადოებაში არსებობს მაღალი ინტერესი და სწორედ ამიტომ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ეს კვლევა გამოექვეყნებინათ და როგორც მართველი პარტიის კვლევის შედეგებით ირკვევა, მეორე ტური მართველი პარტიის კვლევის შედეგების მიხედვით ქვეყანაში სავარაუდოდ არ გაიმართება. საპრეზიდენტო კანდიდატების მიმართ დაფიქსირდა შემდეგი მხარდაჭერა. სალომე ზურაბიშვილი 30%, გრიგოლ ვაშაძე 11%, დავით ბაქრაძე 10% და სხვა კანდიდატები 7%. არჩევნებში არ მიიღებს მონაწილეობას ან არ გადაუწყვეტია ვის მისცემს ხმას გამოკითხულთა 42%. შესაბამისად, ეგრეთ წოდებული ალოკაციის გზით, რომელიც გვიჩვენებს არჩევნების მოსალოდნელ შედეგს, დაფიქსირდა კანდიდატების მხარდაჭერის შემდეგი მონაცემები. სალომე ზურაბიშვილი 54%, გრიგოლ ვაშაძე 18%, დავით ბაქრაძე 16%, სხვა კანდიდატები 12%. როგორც ხედავთ, გასულ კვირაში დაფიქსირდა გაბატონი სალომე ზურაბიშვილის მხარდაჭერის მცირე ზრდა და ნაციონალური მოძრაობის კანდიდატების მხარდაჭერის მცირე კლება. დაფიქსირდა გადაუწყვეტელი ამორჩევლის რაოდენობის რამდენიმე პროცენტიანი კლებაც. სალომე ზურაბიშვილი აგროვებს იმაზე მეტ ხმას, ვიდრე ყველა ოპოზიციური კანდიდატი ერთად აღებული, რაც ნიშნავს, რომ ამორჩევლის აქტიურობის შემთხვევაში ის იმარჯვებს პირველივე ტურში. რაც შეეხება მეორე ტურს, როგორც უკვე გითხარით, ეს დამოკიდებულია ამორჩევლის აქტიურობაზე. ქართული ოცნება მაღალი ალბათობით ვარაუდობს, რომ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი იმარჯვებს პირველივე ტურში. მართლმა პარტიამაც კვლევის შედეგები არჩევნებამდე 3 დღით ადრე წარადგინა, როგორც ქართულ ოცნებაში განმარტავენ, ამ კვლევის მიხედვით ცნობილება არის +-3%.
ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში, მან ქართული ოცნების მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები გაგვაცნო. საპრეზიდენტო არჩევნებზე განმარტება დღეს სპეციალურ ბრიფინგზე გააკეთა პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ. წინა საარჩევნო გარემო შეაფასა, გამოეხმაურა ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუს და მას კონკრეტული უწოდა. რაც შეეხება კითხვას, ეთანხმება თუ არა ის ივანიშვილის შეფასებას, რომ აღმშენებლობას რუსთავი ორი უშლის ხელს, პრემიერმა თქვა, რომ კითხვა არასწორად არის დასმული. თეონაც ხომელიძე დეტალურად მოგვიყვება და გაგვაცნობს პრემიერის დღევანდელ განცხადებებს. თეონა გისმენთ. იმისა, რომ დღეს ჩვენ ფაქტობრივად შეკითხვისას ციტირება მოახდინეთ ბიძინა ივანიშვილის, პრემიერმა მაინც დაგვიწუნა კითხვის დასმის ფორმა. თავად მამუკა ბახტაძე ამბობს, რომ ბიძინა ივანიშვილი არ დამუქრებია რუსთავიერს, როდესაც ის საუბრობდა იმაზე, რომ ერთი წლის განმავლობაში ტელევიზიაში საღაზრს შემოიტანს და როგორც პრემიერი განმარტავს, ეს იყო უბრალოდ მისი სურვილი, რასაც თვითონაც ეთანხმება პრემიერი, რომ რუსთავიერი უფრო ობიექტური იყოს. მინიმალური სტანდარტის მოთხოვნა, ისევე მოთხოვნა იმის, რომ ნებისმიერი ტელევიზიიდან, მათ შორის თქვენი ტელევიზიიდან უნდა ისმოდეს განსხვავებული აზრი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოქალაქეობრივი პოზიცია. ამის თარგმნა იმაში, რომ ვიღაცა ემუქრება ტელევიზიას, ეს არასერიოზული და გამორჩეული. მედიაში აუცილებლად უნდა იყოს განსხვავებული აზრი და უნდა იყოს ჟურნალისტური სტანდარტი დაცული. რა თქმა უნდა, ეს თვითონ მედიის გადასაწყვეტი ამ სტანდარტს როგორ დაიცავს, მაგრამ ის, რომ არის მის განსხვავებული აზრი, ის, რომ გარკვეული ადამიანები მიუხედავად მათი ცდილობისა ვერ მიდიან ტელევიზიაში თავისი აზრის დასაფიქსირებლად, ეს ჩემი აზრით სრულად მიუღებელია. ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუზე საუბრისას ჩვენ ასევე დავინტერესდით, რას ფიქრობდა მამუკა ბახტაძე არასამთავრობო ორგანიზაციების როლთან დაკავშირებით, რაზეც ივანიშვილმაც ისაუბრა. ბახტაძე ამბობს, რომ მისი აზრით ქვეყნის განვითარებისათვის მნიშვნელოვანი არის არასამთავრობო ორგანიზაციები, თუმცა რიგ შემთხვევებში ზოგი ორგანიზაცია, რომელიც მან არ დაასახელა, პრემიერი თვლის, რომ პოლიტიკურად ანგაჟირებულია. როდესაც ჩვენ საუბრობთ, როგორ გავაძლიეროთ ინსტიტუტები, თუ როგორ მოხდეს ჩვენი ინსტიტუტების მუშაობის ხარისხის დაახლოვება იმ სტანდარტთან, რაც ჩვენ თითოეულ ჩვენთან ასრულს, ამ შემთხვევაში ევროპულ სტანდარტთან, ჩვენ ვხედავთ, რომ გარკვეული ძალები საქართველოს ეკაჩებიან უკან, სადაც ადგილი ჰქონდა მხოლოდ პერსონიფიცირებულ პოლიტიკას, სამოქალაქო საზოგადოების აქტიური ჩართულობა დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს პროცესი ამავე დროს არის ვფიქრობ, გარკვეული წინაპირობაც იმისთვის, რომ ჩვენ ინსტიტუტების მშენებლობაში ვიყოთ წარმატებულები. მაგრამ, რა თქმა უნდა, როდესაც ესეთი კომუნიკაცია გადადის შემთხვევაში პოლიტიკურად ანგაჟირებულ განცხადებებში, ეს ამის მოსმენა ნამდვილად არ არის კარგი და ეს ამავე დროს არ არის კარგი საქართველოში დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობის კიდევ უფრო გამყისების საქმეში. დღეს ასევე შეკითხვა დაისვა სესხებთან დაკავშირებით, როგორც იცით, 1 ნოემბრიდან გარკვეულ შემთხვევებში იზღუდება სესხების გაცემა, რასაც ხელისუფლება ჭარბვალიანობის პრობლემასთან ბრძოლით ხსნის. როგორც ექსპერტები, ასევე თავად საბანკო სისტემის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ გარკვეულწილად ეს დააზიანებს ეკონომიკას და მეწარმეებს. მამუკა ბახტაძე ამბობს, რომ ის, როგორც ამ ინიციატივის ერთ-ერთი ავტორი, სრულ პასუხისგებლობას იღებს ამ პროცესზე და არ მიიჩნევს, რომ რაიმე დაზარალდება, ან ეკონომიკა დაზარალდება ამ პროცესით. საქართველოში ჩვენ გვაქვს რისკი იმისა, რომ ჭარბვალიანობა გადავიდეს სისტემურ პრობლემაში. აქედან გამომდინარე, ეს არის სწორი ნაბიჯი. ისე როგორც სწორი ნაბიჯია ქვეყანაში დედოლარიზაციის პროცესის გაჩქარება. საქართველოს მთავრობა ჩვენ გმართებდა ამ რეგულაციების და ამ ძალიან მტკივნეული პრობლემის გადაჭრაზე კონკრეტული ნაბიჯების გადაქმნა გაცილებით ადრე. დღევანდელი მთავრობის ხდომამდე პრემიერ-მინისტრმა ყურადღება გაამახვილა წინა საარჩევნო გარემოზე, მან თქვა და მოუწოდა ყველას, რომ მივიდნენ არჩევნებზე და დადებითად შეაფასა მთლიანად ეს პროცესი, ეთქვა, რომ ხელისუფლებამ კარგად იმუშავა და წინა საარჩევნოდ ყველასთვის თანაბარი და თავისუფალი გარემო იყო შექმნილი. ასევე ჩვენ დღეს დავინტერესდით, რამდენად რეალურია გავრცელებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნების შემდეგ შესაძლებელია მოხდეს საკადრო ცვლილებები. პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ მთავრობა ახალი დამტკიცებულია და შესაბამისად ცვლილებების შეტანას არ აპირებს.
თეონაც ხომელიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში უპრეცედენტო თავდასხმა არასამთავრობო სექტორსა და სადამკვირვებლო ორგანიზაციებზე. ეს არის მთავარი ტენდენცია, რომელიც 2018 წლის არჩევნების წინა საარჩევნო პერიოდში გამოიკვეთა და რომელიც სამოქალაქო სექტორის ანგარიში მოხდა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანგარიში ყურადღება გამოხილებულია წინა საარჩევნო პროცესში მმართველი გუნდის მხრიდან ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ტენდენციებსა და საარჩევნო კამპანიაში საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებული პირების ჩართვაზე. ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების მცდელობები, უკანონო აგიტაცია და საარჩევნო სუბიექტების ხელშეშლაა ის მთავარი ხარვეზი, რაზეც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაც ამახვილებს ყურადღებას ანგარიში. ანა წერეთელი ისაუბრებს სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლების შეფასებაზე. ანა, გისმენთ. დიახ, სულ რამდენიმე წუთი წინ გამოქვეყნდა საერთაშორისო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობის ანგარიში, რომელიც ეხება წინასაარჩევნო პერიოდის კვლევას. ამ ანგარიში წამყვანი ადგილი უკავია იმ შეფასებებს, რომელიც კეთდებოდა წინასაარჩევნოდ არასამთავრობო და სადამკვირვებლო ორგანიზაციებთან მიმართებაში. ანგარიში განსაკუთრებით შემაშფოთებლად არის შეფასებული სხვადასხვა განცხადებები, მათ შორის მოყვანილი არის ციტატები პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან, რომლის მიხედვითაც ირაკლი კობახიძემ სადამკვირვებლო ორგანიზაციები და წამყვანი ორგანიზაციები ფაშისტებსაც კი შეადარა. საერთაშორისო გამჭვირვალობაში დღეს განაცხადეს, რომ ყველა ის ღია თავდასხმა, რომლითაც გამორჩეული იყო ეს წინასაარჩევნო პერიოდი, ემსახურებოდა იმ მიზანს, რომ ძირითადი საკითხებიდან ყოფილიყო ყურადღება გადატანილი. მე ასევე გეტყვით, რომ ამავე ანგარიში საუბარი არის ბოლო პერიოდის არაერთ გახმაურებულ ფაქტზე, მათ შორის სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორის მიერ ზუსტად წინასაარჩევნო პერიოდში გამოქვეყნებულ ჩანაწერებზე, სადაც საუბარი იყო ბიზნესის სავარაუდო დატერორების ფაქტებზე, ასევე ელიტურ კორუფციაზე და ასევე სხვადასხვა გავლენიანი დაჯგუფებების ქმედებებზე. საერთაშორისო გამჭვირვალობა ამ ანგარიშის მიხედვით ღიად აცხადებს, რომ სავარაუდოდ წინასაარჩევნოდ არაერთი გახმაურებული საქმის გახსნა და ამ გახსნის დეკლარირება საგამოძიებო უწყებების მხრიდან ემსახურებოდა სწორედ ამ ხმაურიანი ჩანაწერების გადაფარვას. ამავდროულად ამავე კონტექსტში განიხილავს საერთაშორისო გამჭვირვალობა შინაგან საქმეთა მინისტრ გიორგი გახარიას განცხადებას წინასაარჩევნო პერიოდში მოსალოდნელ დესტაბილიზაციასთან დაკავშირებითაც. წინასაარჩევნო პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებით ხშირად იყო სადამკვირვებლო ორგანიზაციებზე თავდასხმის ფაქტები, მათ შორის მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან და ცხადია, ეს ყველაფერი გამიზნული იყო იმისთვის, რომ ჩვენი ანგარიშების მიმართ ყოფილიყო დაბალინდობა და ჩვენ გადაგვეტანა აქცენტები აბსოლუტურად სხვა თემებზე და დამდგარიყავით თავდაცვის პოზიციაში. ცხადია, ეს რა თქმა უნდა გვიშლიდა ხელს ჩვენს საქმიანობაში. ზოგადად ასევე წინასაარჩევნო პერიოდი გამოირჩეოდა იმით, რომ მობილიზაცია ხდებოდა ხოლმე საჯარო მოხელეების, ეს ფაქტები ჩვენ დავაფიქსირეთ. რა თქმა უნდა, ის რომ საგამოძიებო ორგანოებმა გარკვეული გამოძიებები დაასრულეს ამ პერიოდში და ასევე საუბრობდნენ დესტაბილიზაციაზე, ესეც ცხადია იყო მიმართული იმისკენ, რომ წინასაარჩევნო პერიოდში გარკვეული დამოკიდებულებები შექმნილიყო ამ უმრჩევლებში. წინასაარჩევნო პერიოდში სამოქალაქო სექტორზე მიმდინარე უპრეცედენტო თავდასხმებზე საუბრობს ასევე საკუთარ ანგარიში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. საიას თავმჯდომარემ დღეს განაცხადა, რომ ეს პროცესი, რომელიც მიმდინარეობდა არაერთი თვის განმავლობაში, არის განსაკუთრებით დამაზიანებელი ქვეყანაში დემოკრატიული პროცესის განვითარებისთვის. ამავე ანგარიში, რომელიც დღეს საიამ გამოაქვეყნა, ასევე არის საუბარი სხვადასხვა ტიპის დარღვევებზე, რომლითაც იყო გამორჩეული წინასაარჩევნო პერიოდი, მათ შორის საუბარი არის არაერთ ფაქტზე, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების და ასევე ამ უმრჩევლებზე სავარაუდო ზეწოლის მიმართულებით. Ყველა აქტუალური იყო ფაილური ჩანაწერების თემა ამ არჩევნების დროსაც. ხშირ შემთხვევაში სიძულვილის და ქსენოფობიური განწყობების ტირაჟირება ხდებოდა სოციალური ქსელების საშუალებით და ეს არჩევნები გამორჩეული იყო არა მარტო იმით, რომ ეს ხდებოდა კანდიდატებთან დაკავშირებით, არამედ ეს ხდებოდა სადამკვირვებლო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან მიმართებაში, უშუალოდ ხელმძღვანელებთან დაკავშირებით. ფიზიკური დაპირისპირების სამ ფაქტს ჰქონდა ადგილი, იყო ჟურნალისტური საქმიანობის ხელშეშლის ერთი ფაქტი და ეს იყო ქუთაისის საკრებულოში, გემახსოვრებად ყველა სავარაუდო ზეწოლის 4 ფაქტი იყო, პოლიტიკური ნიშნის სამსახურიდან სავარაუდო თავისუფლების ერთი ფაქტი იყო. უკანონო შემოწირულობის 7 ფაქტს ჰქონდა ადგილი და განსაკუთრებით მინდა გამოვყო, რომ ხდებოდა კონკრეტული პირების რეგისტრაცია ერთი კონკრეტული პირის სასარგებლოდ და ამას გარკვეული მიზანი ჰქონდა, რომ შემდგომში მათ მიიღოთ ერთგვარი სარგებელი. ასევე მნიშვნელოვანი ნაწილი იყო ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების სავარაუდო 5 ფაქტი.
წინასაარჩევნო პერიოდის სრულყოფილი მონიტორინგის შესახებ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები ანგარიშის გამოქვეყნებას გეგმავენ უკვე არჩევნების შემდეგ, თუმცა როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ცალკე თავი და ცალკე განხილვად ანგარიში დაეთმობა წინასაარჩევნო პერიოდში სხვადასხვა ფინანსურ ტრანზაქციებს, მათ შორის დამფინანსებლების საკითხებს. ანა წერეთელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან მართავენ შეხვედრებს დილიდან NDI-ის წევრები, ადგილობრივი ორგანიზაციის წარმომადგენლების გარდა შეხვედრებს ესწრებიან სადამკვირვებლო მისიის წევრები, რომლებიც არჩევნებს დააკვირდებიან. საერთაშორისო ორგანიზაციების წევრებს პარლამენტის თავმჯდომარე და ვიცე-სპიკერი შეხვდნენ წინასაარჩევნო გარემოსა და მიმდინარე პროცესებზე. ინფორმაცია NDI-ის მიაწოდა გაერთიანებულმა ოპოზიციამაც. ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტის წევრები შეხვედრებს ყველა პოლიტიკურ სუბიექტთან გამართავენ. მივიღეთ ბევრი ინფორმაცია წინასაარჩევნო პერიოდზე, როგორც საჩივრები, ასევე დადებითი ასპექტები. გვაწუხებს თავდასხმები სამოქალაქო საზოგადოებაზე. გვჯერა, რომ სამოქალაქო სექტორი მნიშვნელოვან როლს თამაშობს საქართველოს დემოკრატიის განვითარებაში, არა მხოლოდ წინასაარჩევნო პერიოდში, არამედ ფართო კონტექსტში. ამის შესახებ ინფორმაციას ჯერ კიდევ ვამუშავებთ. სასიამოვნოა, რომ ამ დრომდე დარღვევის ცოტა ფაქტია. ჩვენ ვეცნობით ყველა საჩივარს, როგორც ოპოზიციის მხრიდან, ასევე სალომე ზურაბიშვილის კამპანიიდან. ზოგი მათგანი სერიოზული შინაარსისაა, ზოგი კი ტექნიკური ხასიათის. ამ ყველაფერს ჩვენს ანგარიშში ავსახავთ. ინფორმაცია, რომელიც მივაწოდეთ ჩვენ, შეეხებოდა ყველა იმ დარღვევას, რომელიც უკვე ხდება ამ საარჩევნო პროცესში, ყველა იმ ფაქტებზე, როდესაც მისამართებზე გაუგებარი პირები არიან დარეგისტრირებული, ყველა იმ საჩივარზე, რომელიც ჩვენ შევიტანეთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და რაზეც ამ პატივცემულმა ორგანიზაციამ თავის პატივცემული გვამებით, რომელიც იქ შედან კატეგორიული უარი განაცხადა ამის განხილვაზე, ჩვენი ინფორმაცია იმაზე, თუ როგორ ყალბდება არჩევნები ეგრეთ წოდებული ქართული ოცნების პირობებში, მათთვის ნამდვილად არ იყო ამერიკის აღმოჩენა. მშვენივრად ეტყობა, მშვენივრად უკვე ამ ტექნოლოგიებს იცნობენ. უკიდურესად მძიმე საარჩევნო გარემო, ძალიან ბევრი საჩივარი, რომელიც უკვე დაწერილია, იმ დარღვევებთან დაკავშირებით, რაც არის პირდაპირ იძულება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებით კუთხით და საჯარო მოხელეების, მაგრამ რაც მთავარია, ჩვენ დღეს წარმოადგენთ უნიკალური პროგრამა და სისტემა, რაც ჩვენ შევიმუშავეთ. 3 საათზე გვექნება ამის პრეზენტაცია. ჩვენ შევიმუშავეთ სისტემა, როგორ არ გავაყალბებინოთ არჩევნები. ეს არის ონლაინ სისტემა, რომელიც უკვე 12 პირველი საათისთვის რის ჯგუფებს დაგვითვლის. ძალიან მოეწონათ ჩვენს NDI-ის კოლეგებს ეს ყველაფერი და მათ შორის მათაც შეეძლებათ უკვე ონლაინში მიიღონ დარღვევებზე ინფორმაცია და თქვენ ჟურნალისტებს შეგიძლიათ ეს ყველაფერი გამოიყენოთ. საპრეზიდენტო არჩევნების მედია მონიტორინგის შუალედური შედეგები წარადგინა ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამამ. კვლევა მაჩვენა, რომ სიძულვილის ენა საგრძნობლად შემცირებულია ტელევიზიებში, თუმცა მომატებულია ბეჭდურსა და ონლაინ მედიაში. კვლევის შედეგებში ასევე საუბარია მიკერძოების ნიშნებზე გარკვეულ მედია საშუალებებში. ანგარიში მოცემულია წინასაარჩევნო პერიოდით 15 ოქტომბრამდე, საბოლოო შედეგი კი დეკემბერში გამოქვეყნდება. მონიტორინგში ჩართულია 3 არასამთავრობო ორგანიზაცია, ჟურნალისტური ეთიკის ქარტია, ინტერნიუს საქართველოს და სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტი. ჩვენი ამოცანა არის როგორც თავისუფალი მედიის, ასევე ძლიერი სამოქალაქო საზოგადოების მხარდაჭერა. გაეროს განვითარების პროგრამა და ევროკავშირი 2010 წლიდან ახორციელებს საარჩევნო პერიოდის მედია მონიტორინგს. ამ კონკრეტულმა მედია მონიტორინგმა აჩვენა დადებითი ტენდენცია მედიის მუშაობის მხრივ. საქართველოში ყოველ არჩევნებთან ერთად იზრდება მედია პროფესიონალიზმი და სულ უფრო დაბალანსებულია გაშუქება. ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც რჩება ამ ქვეყანაში, ბეჭდურ და ონლაინ მედიაში ეს არის სიძულვილის ენა. მოხარული ვარ, რომ მაღალ ინტერესს იწვევს ეს მონიტორინგი, რადგან არჩევნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მედია გარემო. მე უკვე გავეცანი შუალედურ ანგარიშებს, რომელიც წარმოადგენს როგორც თვისობრივ, ასევე რაოდენობრივ შეფასებებს, თუ რა ხდება წინასაარჩევნო პერიოდში ქართულ მედიაში. ამ წუთებში ევროპული საქართველოს ლიდერი გიგი უგულავა აკეთებს განცხადებას, მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. საზოგადოებამ 2 დღის წინ იხილა, თუ როგორ დეტალურად ფლობს ინფორმაციას ბატონი ივანიშვილი საკუთარი დეპუტატების ქონებრივ მდგომარეობაზე. ჩვენ ვიხილეთ საინტერესო ამბავი წყალჩასხმულ და წყალჩაუსხმელ აუზებს შორის განსხვავება, ფასები თუ როგორ და რანაირად იშოვეს ქართული ოცნების დეპუტატებმა და მაღალჩინოსნებმა ფული.
ვინაიდან მას ეს საკითხი აწუხებს, მე დღეს მინდა საზოგადოებას წარუდგინო ვიქტორ ჯაფარიძის შესახებ ინფორმაცია. ვიქტორ ჯაფარიძე არის ქართული ოცნების აწუხე ცნობილი დეპუტატი, რომელიც მირზა სუბელიანთან საუბრით დაამახსოვრდა საზოგადოებას, არაერთი საუბრით, არამედ მისი არტისტული შესაძლებლობები საზოგადოებამ იხილა. დღეს მისი ფინანსური მდგომარეობის შესახებ მინდა ინფორმაცია მოგაწოდოთ. არსებობს ასეთი შპს all season-ი, რომელმაც 2012 წლის 10 ივნისს სახელმწიფომ გადაცა მას უძრავი ქონება მესტიაში, აი ეს ამ ქონებაზეა საუბარი, ანუ აშენებულია პრაქტიკულად კარკასი და მას უნდა განეხორციელებინა 2.7 მილიონი ლარის ინვესტიცია, ანუ უნდა აემუშავებინა სასტუმროდ. შპს all season-მა სახელმწიფოსაგან დაკისრებული საინვესტიციო ვალდებულება ვერ შეასრულა. 2015 წელს უკვე 26 მარტს მთავრობის განკარგულებით all season-ი ანუ ეს კომპანია განთავისუფლდა პირგასამტეხლოსგან, რომელიც ეკისრებოდა საინვესტიციო პირობების შეუსრულებლობის გამო. უკვე 2016 წელს, ერთი წლის მერე, მთავრობის ასევე დადგენილებით all seasons გაუგრძელდა საინვესტიციო პირობის შესრულება 2017 წლის 22 ივნისამდე. და აი აქვე უკვე 2018 წელს 3 ივნისიდან ვიქტორ ჯაფარიძის მეუღლე ხდება all season-ის 30%-ის მფლობელი, ხოლო უკვე ამ არჩევნებზე ქალბატონი ნატია ხვისტანი ვიქტორ ჯაფარიძის მეუღლე სალომე ზურაბიშვილს წირავს 50,000 ლარს. ანუ კომპანია, რომელსაც სახელმწიფომ გადაცა ქონება იმისათვის, რომ მესტიაში სასტუმრო გაკეთებულიყო, ნახევრად აშენებულია და უნდა დამთავრებულიყო. ამ კომპანიას 3ჯერ ქართული ოცნების მთავრობამ გადაუვადა პირობის შესრულება, პირგასამტეხლო, რომელიც უნდა გადაეხადა ჩამოუწერა და მეტიც წინსწრებით ინდულგენციის მსგავსად წინასწარ უთხრა, რომ თუ კიდე არ შეასრულებ, პირგასამტეხლოს მაინც არ გადაიხდი და საბოლოო ჯამში ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ყველაფერი გაკეთებულა იმისთვის, რომ ვიქტორ ჯაფარიძე, ქართული ოცნების დეპუტატი, გამხდარიყო მეწილი ამ სასტუმროსი და შესაბამისად, როგორც პრინციპით ხელი ხელს ბანს, მათ გადაურიცხეს ქალბატონ სალომე ზურაბიშვილის 50,000 ლარი. მე მინდა გითხრათ, რომ მესტიაში ეს შენობა ჩვენ გავაკეთეთ და დასამთავრებელი იყო მხოლოდ. უკვე 6 წელი გავიდა და ქართული ოცნების მავნებლობა და კორუფციული ჟინი იქამდე არ წყდება, რომ ერთია რომ მათ პირდაპირ ესე ვთქვათ საკუთრებაში წაიღეს ეს ყველაფერი, მაგრამ მეორე არის ეს ყველაფერი არ გაკეთებულა. ანუ 6 წელიწადია შენობა ფუჭდება იმის მაგივრად, რომ იქ ტურისტები ისვენებდნენ. მე მინდა ბატონ ივანიშვილს მივმართო და უთხრა, ხვალისთვის ჩვენ აგერ ამ მასალებს შემიძლია მე გავუგზავნო და ხვალისთვის მინდა მოვისმინოთ ახსნა უკვე არა ირაკლის სესიაშვილთან დაკავშირებით, არამედ ვიქტორ ჯაფარიძესთან დაკავშირებით. როგორ ხდება, რომ სახელმწიფო ქონება ადამიანებს გადაეცემა, ვალდებულებებს არ ასრულებენ და მათ უკან და უпростоრედ ღიად უკვე პირდაპირ მონაწილეობენ ქართული ოცნების დეპუტატები, მაღალჩინოსნები და მათი ოჯახის წევრები. დიდი მადლობა. ეს ევროპული საქართველოს ლიდერის გიგი უგულავას განცხადება იყო. დებატები გაიმართა საპრეზიდენტო კანდიდატებს შორის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. სალომე ზურაბიშვილმა, გრიგოლ ვაშაძემ და დავით ბაქრაძემ გაპრეზიდენტების შემთხვევაში ქვეყნის განვითარების გეგმებზე ისაუბრეს და ოპონენტების მიერ დასმულ კითხვებს უპასუხეს. ვაშაძის შეფასებით ამ დებატებით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ზურაბიშვილს სახელმწიფოს წინსვლისთვის მნიშვნელოვანი და კონკრეტული ხედვა არ გააჩნია. მე მინდა გამოეხმაურო თქვენ განცხადებას ქალბატონ სალომე, რომელიც გააკეთეთ ნინო წმინდაში შეხვედრის დროს და რომელიც საყოველთაოდ შეფასდა როგორც ქსენოფობიური, ანტისახელმწიფოებრივი და ეთნიკური შუღლის გამღვივებელი. გესმით თუ არა თქვენ გინდათ პრეზიდენტობა, გესმით თუ არა რომ სამცხე ჯავახეთში ეთნიკური შუღლის გაღვივებით პირდაპირ საფრთხის ქვეშ აყენებს სტაბილურობას საქართველოში. ერთი აღზრდილი ვარ ბოლოს ევროპაში, სადაც ტოლერანტობა არის იმავე დონეზე, როგორც იყო და არის ქართულ კულტურაში შემწყნარებლობა. და ეს ორი კულტურა არის ჩემში. და არც ერთი გამოსვლა არ ყოფილა სწორედ იმ კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში ან თბილისში, სადაც მე ეს ტოლერანტობა არ ვახსენე, როგორც ერთ-ერთი იმ ფასეულობებიდან, რომელიც ჩვენ უნდა გავიტანოთ ევროპაში, იმიტომ შეიძლება ზოგჯერ ევროპა სწორედ კარგავდეს დღეს ამ ფასეულობას.
ბიძინა ივანიშვილის ტელეინტერვიუს გამოეხმაურა საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილის თქმით, თავის დროზე მოსახლეობისთვის საფრთხების შესახებ უნდა აეხსნა. მან წლების წინ გავრცელებულ ციხის კადრებზე ბარბარე რაფალიანცის ეროსი კიწმარიშვილის საქმეებზე ისაუბრა და მოუბოდიშა მოსახლეობას ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის გამო. მიხეილ სააკაშვილი რუსთავი 2-ზე განხორციელებულ კიბერ თავდასხმასაც გამოეხმაურა. ალბათ უნდა აგვეხსნა უკეთესად საზოგადოებისთვის რა იყო მისი საფრთხე. ალბათ უნდა ჩაგვეჭრა მათ შორის ის არხები და ფინანსების რომელიც რუსეთიდან მოდიოდა პედაგოგიური ალბათ უნდა ქონოდა უკეთესი ინფორმაცია იმ დადგმულ კადრებზე და პროვოკაციებზე და მათ შორის იქ შეიძლება გადაგვერჩინათ სიცოცხლე ბარბარე რაფალიანცის უნდა წინასწარ გწონოდა რომ ამ ბავშვს უპირებდნენ მოკლას და ქვევში ჩახჭობას ჩვენ დავკარგეთ 6 წელიწადის მიგჭირყვნითო მე გპირდებით რომ დავხურავ ყველა ტელევიზიას ყველას დავიჭერ შემოგიყვან ჯგუფს შემოგიყვანთო და ხო შემოყავდა უკვე სწორად ვუთხე ეგამ რომ სტრასბურგის სასამართლო თუ არა უკვე შემოყვანილი ყოლები პრეზიდენტმა 57 პატიმარი შეიწყალა. აქედან 30-ის მსჯავრდებული საპატიმროს დღეს დატოვებს, 27-ს გაუნახევრდება სასჯელის სხვადასხვა ვადით. შეწყალების კომისიის თავმჯდომარის თქმით, დეკანოს გიორგი მამალაძის საქმე არც ამჯერად ყოფილა დღის წესრიგში, თუმცა შესაძლოა პრეზიდენტმა მარგველაშვილმა ინაუგურაციამდე კიდევ შეიწყალოს მსჯავრდებულები. 22-დან 24 ოქტომბრის პერიოდში მუშაობდა შეწყალების კომისია. ჩვენ განვიხილეთ 575 პირის საქმე და წარუდგინეთ პრეზიდენტს. შეწყალებულ მსჯავრდებულთა მიერ ჩადენილი დანაშაულები არის ფართო სპექტრის. რაც შეეხება გიორგი მამალაძის საქმე ამ კომისიის დღის წესრიგში არ ყოფილა. და ის მოგა შეწყალება ბატონზე თუ კიდე ექნება ამას გადაწყვეტს პრეზიდენტი მარგველაშვილი კიდევ დააკისროს თუ არა კომისიას მსჯავრდებულთა შეწყალების საქმეების განხილვა და გამოსცეს თუ არა შეწყალების საქმე. ევროპული საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი მხარდამჭერებთან შეხვედრებს იმერეთში მართავს. დავით ბაქრაძე ხარაგაულში გაეცნო მოსახლეობის პრობლემებს. უმუშევრობის უპერსპექტივობის მძიმე სოციალური ფონის გარდა მოსახლეობა რეგიონში ხეტყის უკანონო გაჩეხვაზე ამახვილებს ყურადღებას. პრობლემების განხილვის და მათი გადაჭრის გზების მოძებნის გარდა ევროპული საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატმა მხარდამჭერებს საარჩევნო პროგრამის პრიორიტეტებიც გააცნო. პენსიები საყოფი არ არის. ყველაფერი ძვირდება. დოლართან შედარებით ლარი იცით რომ რა დღეშია ჩავარდა. ეს 50 ლარი მართლაც შესაძლოა გადამრჩენი გამოდგეს ბევრისათვის. იმიტომ რომ ის 50 ლარი ჯერ კიდევ არ იქნება ის საყოფი, მაგრამ ცოტას მაინც შეეშველება მოსახლეობას. ხელისუფლებაც ცდილობს დაარწმუნოს და შეაშინოს ხალხი, რომ ცვლილებები ვერ მოხდება მშვიდობიანად და ცვლილებების ალტერნატივა ეს არის წარსულში დაბრუნება, შურისძიება და ძალადობა. უნდა მკაფიოდ თქვა, ქვეყანას უნდა ცვლილებები და ქვეყანას უნდა მშვიდობიანი ცვლილებები. ამიტომ ჩვენ ვართ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც აუცილებლად ამოიყვანს საქართველოს დღევანდელი ჭაობიდან და ამას გააკეთებს აბსოლუტურად მშვიდობიანად ყოველგვარი არეულობის ყოველგვარი დაპირისპირების და შურისძიების გარეშე. ეს ჭირდება ქვეყანას და ამისთვის უნდა გამოვიყენოს სწორედ 28 ოქტომბრის არჩევნები. ჯონ ბოლტონი უკვე ერევანშია, სადაც ბაქოდან ჩავიდა. აზერბაიჯანში ვიზიტისას დონალდ ტრამპის მრჩეველი უსაფრთხოების საკითხებში ილჰამ ალიევი შეხვდა. განხილვის მთავარი თემა მთიანი ყარაბაღის კონფლიქტი და ტერორიზმთან ბრძოლა იყო. ბოლტონმა პრესკონფერენციაზე რუსეთის წინააღმდეგ სანქციების დაწესებაზე ილაპარაკა. დონალდ ტრამპის მრჩეველი ხვალ საქართველოში ჩამოვა. დღეიდან ნორვეგიაში ნატოს მასშტაბური სამხედრო სწავლება იწყება. ქვეყანა ცივი ომის დასრულების შემდეგ ალიანსის მანევრებს პირველად მასპინძლობს. წვრთნაში ბრიტანეთის შეერთებული შტატების და მოკავშირეთა სამხედრო შენაერთები მონაწილეობს. სულ ჩართული იქნება 50,000 სამხედრო და 10,000 ჯავშან მანქანა. 65 გემი და 250 თვითმფრინავის სწავლება მიზნად ისახავს პოტენციური აგრესიისაგან ნატოს წევრი ქვეყნის დაცვისთვის მომზადებას. წვრთნებში, რომელიც 7 ნოემბრამდე გრძელდება, 31 ქვეყანა მონაწილეობს. რუსეთის სწავლებას უკვე გამოეხმაურა და მას ანტირუსული წვრთნები უწოდა.
ბირთვული რაკეტების შესახებ შეთანხმებიდან შეერთებული შტატების გასვლის შემთხვევაში რუსეთი ეფექტურ და სწრაფ რეაგირებას მოახდენს. ამის შესახებ ვლადიმერ პუტინმა იტალიის პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მისი თქმით, თუ ამერიკელები ახალ შეიარაღებას ევროპას გადასცემენ, ბუნებრივია, რომ რუსეთი საპასუხო სარკისებური იქნება. 1987 წელს მიხეილ გორბაჩოვისა და რონალდ რეიგანის მიერ გაფორმებული ხელშეკრულება საშუალო და ახლო მანძილის რადიუსში მოქმედი ბირთვული რაკეტების ლიკვიდაციას ითვალისწინებს. დონალდ ტრამპმა კი ერთი კვირის წინ განაცხადა, რომ შეთანხმებიდან გადის, რადგან რუსეთი მას გამუდმებით არღვევს. ამერიკელი მაღალჩინოსნებისადმი გაგზავნილი საეჭვო პაკეტები ერთი პირის მიერაა გაგზავნილი. ამ დასკვნამდე მივიდა FBI, რომელიც გამოძიებას აწარმოებს და გამგზავნილი პირის დადგენას ცდილობს. საეჭვო ამანათები გაუგზავნეს კლინტონებს, ბარაკ ობამას და ჯონ ბრენანს, თუმცა არც ერთი მათგანი არ აფეთქდა. სპეცსამსახურმა ყველა პაკეტის განადგურება მოახერხა, ახლა კი ერთ ამანათს ეძებენ, რომელიც ჯო ბაიდენის სახელზეა გაგზავნილი. საეჭვო ამანათი მიიღო CNN-ის ნიუ-იორკის ბიურომ, რის გამოც შენობიდან ჟურნალისტების ევაკუაცია განხორციელდა. მოხდარს გამოეხმაურა დონალდ ტრამპი და საზოგადოებას ოპონენტების მიმართ ცივილური დამოკიდებულებისაკენ მოუწოდა. პრეზიდენტმა პირობა დადო, რომ ამანათების გამგზავნილი პირი აუცილებლად დაისჯება. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. კურიერი პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება. მანამდე კი სხვა შუადღე. მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით. დღეს ძალიან შევეცადე, რომ წარბი წამეშალა, არ ვიცი როგორ ჩანს ეთერში, მაგრამ ფაქტიურად წარბი არ გამარჩნია, იმიტომ რომ დღეს გვეყოლება სტუმრად პროფესიონალი